Михаил Саакашвили თეთრი სახლის წინაშე ვრცელი მოხსენების წარსდგა, რომელიც ქართული მხარის ჰაერს საწინააღმდეგო ტანკს საწინააღმდეგო თავდაცვის საშუალების გადაცემის აუცილებლობას ასაბუთებდა. საუბარი, რა თქმა უნდა, არ არის ათობით მილიონი დოლარის ღირებულების კონტრაქტზე. თბილისის განაცხადი უფრო მოკრძალებულია, წერს გაზეთი კომერსანტი, ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის წარმომადგენლის წყაროს დაყრდნობით. გამოცემის აზრით, ამ ინფორმაციის ირიბი დასტურია გავრცელებული ცნობა იმის შესახებ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ სააკაშვილის მიერ წამოჭრილი საკითხების შეფასება და შესაბამისი მოხსენების მომზადება უშიშროების საბჭოს დაავალა. გამოცემა ხაზს უსვამს, რომ სააკაშვილი ობამას შეხვედრის შემდეგ პენტაგონმა უარყო ქართულ-ამერიკული გარიგების მზადების შესახებ გავრცელებული ცნობა. ნებისმიერი ინფორმაცია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მზად არის საქართველოს მესამე ქვეყნის გავლით იარაღი მიაწოდოს, ჩვეულებრივი ფარსია, განუცხადა კომერსანტს პენტაგონის წარმომადგენელმა ვენდი საიდერმა. გამოცემა ასევე ყურადღებას სამახვილებს იმაზე, რომ სააკაშვილი ამერიკის შეერთებულ შტატებში კერძო ვიზიტით იმყოფებოდა და თეთრი სახლი ბოლო წუთებამდე წინააღმდეგი იყო ობამას შეხვედრების გრაფიკში მისი ჩასმისა. მას შემდეგაც კი, რაც სააკაშვილის თვითმფრინავი ვაშინგტონში დაეშვა, ადმინისტრაციაში კამათობდნენ, თუ რომელი მაღალჩინოსანი შეხვდებოდა საქართველოს პრეზიდენტს. განუცხადა გამოცემას პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან დაახლოებულმა პირმა და აქვე დასწინა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები რუსეთის საელჩომ ურჩია ამერიკულ მხარეს არ გაეკეთებინათ ამ შეხვედრის ორგანიზება და ქართველი ლიდერი სახელმწიფო მდივნის, რომელიმე მოადგილესთან შეხვედრით შემოფარგლულიყო.